კარაპანი ქვია ამას კი. კარაპანი. კარაპანს შეიძლება კარაპანს ვიძახის ხო ჩვენებულად. გავაკეთებ ალბათ რაღაცა იქ. მასალა უნდა რა რომ აგერე თუ არა და ტრუბა კვადრატით რაღაცა უნდა იმას ახლა რა ქვია გავაკეთო. თორე ამის ამას იმხელა მასალა უნდა რომ ძალიან ბევრი. თუ არა კეთდა ეს ჩამოინგრევა. ფაქტია რომ ინგრევა და ეს ჩემი დვარეცის არის და ჩემი ყველაფერია კაცო. ჩემი მაპაპულია ბოლო-ბოლო რა. თუ ყურადღებას არ მიაქცევ დაინგრევა, ყველაფერი დაინგრევა. ო, მაგრამ სივა. უმეტესი არის მიწაში, მიწური იმიტომ ქვია. აყრია მახის მასალა და მე აყრია მიწა. ხოდა მამიდა ჩემის ქორწილი ყოფილა, მაგარი მოსულა და ეს გარეთ შემოსასვლელი რო ეს ხონია დარჩენილი ცხონებო პაპა ჩემს. შესაძლებელი მაგარ შეუყრია და ზედ უცეკვია თუ დატკეპდიო. არის საუკუნეზე მეტი. იცხოვრა პაპა ჩემმა, იცხოვრა мама ჩემმა. ცხოვრობ ჯერჯერობით მეც აქ. თბილია, ზამთარში თბილია, რაც თავარია, ზაფხულში გრილი. საუბარი იყო რომ უნდა აღდგესო და რა ვიცი, რამდენად რეალურია და როგორ არის. ვეცდები რომ არ დავანგრიო, მაინც ვაკეთებ და რა ვიცი, რაც გამოვა. ნუ ყოველ შემთხვევაში ცხოვრობ ჯერჯერობით და ოჯახით ცხოვრობ მე აქ. ეს სხვა საცხოვრებელი ადგილი არა მაქვს არცა. აღრიდან ძალიან ბევრი იყო ოდები. თითქმის ყველა ოჯახსა ქონდა აქ ოდა, ყველა მაცხოვრებელ სახლს ქონდა თოდები. მიწურ სახლებში ცხოვრობდნენ უწინ ჩვენი мама პაპანი და გაზაბმული იყო ეს ოდები ერთი მეორეზე. მეზობლები სულ ერთი მეორესთან მიდიოდნენ ზამთრის პერიოდში მაინც ფურნეს რომ ამთებდნენ. ძალიან კარგი იყო ხოლმე, მაგრამ ეხლა თანდათან უკან-უკან წავიდა ყველაფერი. ინგრევა ჩადებული იყო ფული რესტავრაცია უნდა გაკეთებულიყო, მაგრამ რაღაცა მიზეზების გამო შეჩერდა. ჩვენც გვინდა ძალიან რომ აღსდგეს ეს ყველაფერი და ხალხი იქნება თავისთავად და სოფელიც გაძლიერდება. სოფელში რაც ნაწარმი მოგვაყავს, თუ თის ყლაპია თუ араყია თუ ბაქმაზია, სულ აქ ვყიდი მე პირადად. ტურისტი რომ მოდის, სულ ყიდი ყველაფერს აქ. და მე ძალიანაც მოხარული ვიქნები რომ მეტი ტურისტი შემოვიდეს და ხალხ მრავლობა იყოს სოფელში. აქ ახალგაზრდა აღარ არის, სკოლაში 8 ბავშვი არის. საერთოდ აღარ არის, პირველ კლასელი ბავშვი არ არის სკოლაში. იცლება სოფელი და თუ კი რაღაცა გაკეთდება და მნიშვნელოვანი იქნება, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის წასული ხალხიც ბევრი მობრუნდება უკან და თუ კი დასაქმება იქნება და რაღაც ესოდები რომ აღსდგება, იქ შეიძლება კაფე გაკეთდეს, ბარი გაკეთდეს, რაღაცა და დასაქმდეს ხალხი. მეორეა ზოგი ქალაქად გასული, აგერ ჩემი ბიძაშვილი არის, აქვს მაგასაც კარიერა და ისა, მაგრამ ჩამოვლედილი ახლა იმდენად ვერ მიდიან მოდიან რო ქალაქად და იმდენად ვერ ხედავთ გამე ამ მიწურებსა რო ხელმეორე დახურო. აგერ ამ მეზობელს აქვს მერცლული ის არის, მიწურები აქვს და ნენელა უკვე ჩამოვიდა არ ის ქნა. ინგრევა? რასაც ენგრევა. შენ ამხელა მასალა გინდა, ამხელა ეს გინდა, ამხელა ეს გინდა და სადა არ არის. მაშინ უნდა დაეხმაროს სწავლობა ასე ვთქვათ, რომ გააკეთონ და დახურონ და გამოიყენონ ისე ისე დარბაზებად და ტურისტული იმავე ტერიტორიას. მილიონობით ლარი რომ უნდაო და რაღაცაო, არ ვიცი ახლა როგორ მორიგდნენ, რაქნეს, რა რაქნეს, მაგას ვერ გეტყვით. პატარა ადგილი მაქვს დარჩა ის ცოტა ჯერჯერობით. პირუტყვი მიმია ერთი წული და ცხრათი ქათამი ყავს რა ასე ვთქვა. ინგრევა. აკეთავ და ბოსელის მინგრევა. და მოძილი მაგ რა, მოძემი მაგ ნცემული და მაგა ქვეყანა მასალა უნდა რომ დახურო. ვერ აკეთებთ? ვერ არ არის მაგის შეძლება და აუ. არა მაგ შეძლება. ოდა ბოსელი ვით კონდა ცხოვრობდა ხალხი. თბილად ამ ზამთრის დროს. ეს ოდები ეს გზის სიმაზე აქ ვისიც იყო, აღდგენილი ყონა დახურული ყო რა, ძველი მას მივცევთ ვერ ეს სახესაო და აღარც ეგ მოვიდა. ტურისტები მოდიან კი ეკლესიაში მოდიან, აინტერესანტ. ოდებს ათარიელებენ.